ბათუმის განთავისუფლების 100 წლისთავისადმი მიძღვნილი გამოფენა ხარიტონ ახვლედიანის სახელობის მუზეუმში დამთვალიერებლებს საშუალება აქვთ მუზეუმში 90-იან წლებში საძმო საფლავის ძიების სამუშაოების ამსახველი ფოტომასალა ნახონ. საკითხზე სტუდენტებისა და სკოლის მოსწავლეებისთვის პროფესორ მაუთარ გოგულიშვილმა ლექცია ჩაატარა. დღეს ხარიტონ ახვლედიანის სახელობის მუზეუმში აღინიშნება ბათუმის გათავისუფლებისადმი მიძღვნილი 100 წლის იუბილე. წარმოდგენილია მუზეუმში გამოფენა, რომელიც აღწერს 90-იანი წლების ფოტოებს, როცა ეძებდნენ საძმო საფლავებს. ვფიქრობ, გამოფენა საინტერესოა.